ხალხმა უნდა გააკონტროლოს მთავრობის საქმიანობა და ქვეყნის ბიუჯეტი. ყოველწლიურად ყველა სამინისტრო და ყველა სახელმწიფო უწყება ფართო საზოგადოებას უნდა ამცნობდეს თუ რა ამოცანების გადაწყვეტას აპირებს იგი მომავალ წელს და ეს საერთო სახალხო განსჯის საგნად უნდა იქცეს. ამ საჯარო განხილვისას ყველა გადასაწყვეტი ამოცანა პრიორიტეტის მიხედვით უნდა დალაგდეს და მთავრობისა და ხალხის ერთიან სამოქმედო გეგმად უნდა იქცეს. ამგვარი მიდგომის შედეგად ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანესი ამოცანები ოპტიმალურად დალაგდება და გადაწყდება, რაც მთავარია ქვეყნის წლიური ბიუჯეტის ფორმირებასა და ხარჯვაზე ზედამხედველი ქართველი ხალხი გახდება. დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი.